ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციულმა კომისიამ მუშაობა ვანში დღეს დაიწყო, სადაც პარტიის წევრებმა ბრიფინგი გამართეს. ოპოზიციამ ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძე ნეპოტიზმში დაადანაშაულა. ნაციონალების ბრალდებებს ვანის გამგებელი ზაზა ხურციძე გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ნეპოტიზმი და კორუფცია მათ რაიონში სწორედ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დროს იყო. ჩვენ ანტიკორუფციული ჯგუფის ფორმატში ქონდა შეხვედრა ვანის მოსახლეობასთან. ამ ადამიანებს ძალიან ობიექტური და მეტად ლოგიკური პრობლემები აწუხებთ. პირობებს უსაზღეს არის ქვეყანაში შექმნილი, მათ აწუხებთ უმუშევრობა, მათ აწუხებთ სიდუხჭირე, ვერ მათგანს აწუხებთ სოციალური დახმარების მოხსნა, აწუხებთ ზოგადად შემცირებული ვაჭრობა ყველა ობიექტზე, რომელიც შეიძლება იყოს ვინმე საკუთრება და ზოგადად ის მდგომარეობა, რომელიც დღეს არის შექმნილი. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნიშანი იყო. პირველ რიგში გავშვეს ჩემი მეუღლე, რომელიც მუშაობდა საფეხბურთო კლუბის ფლორის დირექტორად. Ну, გავშვეს ის, შემდეგ 5 თვის შემდეგ განიშვეს მე, როგორც რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნიშნით. ამის შემდეგ შესული ვიყავი გამგებელთან, მაინტერესებდა მიზეზი, რა იყო ჩემი გაშვების. მითხრა, რომ არაფერი პოლიტიკური არ ყოფილა. უბრალოდ მარტო თქვენ არ წასულხართ, წავიდა სხვები. ანტიკორუფციული კომისიის ფარგლებში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ვანში შეჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერეს. ვანის მაჟორიტარმა დეპუტატმა პაატა ლეჟევამ ჟურნალისტებს ვანის მუზეუმი აჩვენა, რომლის სრული რეაბილიტაცია 2003 წელს უნდა დასრულებულიყო. ეს დაიწყო 2012 წლის დასაწყისში და რეაბილიტაცია ისახავდა, ეს იყო 1.200.000 დოლარიანი პროექტი, რომელიც 80% გამოიღო მსოფლიო ბანკიდან, 10% გამოიღო საქართველოს ბიუჯეტიდან და ეს უნდა დასრულებულიყო 2013 წლის 26 მაისს. შეჩერდა 2012 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ და როგორც მე ჩვენთვის ცნობილი გახდა, იმ ფირმის დირექტორი დააკავეს და მასთან ჰქონდათ მოკლედ მოლაპარაკება, გააკოტრეს ფაქტიურად ის ფირმა და ამის შემდეგ ეს მუზეუმი არის აი ესე შეჩერებული. არის ბევრი დაწყებული პროექტები, რომლებიც არ გაკეთებულა, არ მოუკიდიათ ხელი და არ სკეთდება და ნახოთ რა ვიცი, ახლა დროებით ასე შეჩერებული სხვაფერი და მომავალში რა ზამენ მე არ ვიცი. ვანის მუნიციპალიტეტის გამგეობის წინ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა საღებავებით წარწერები ბიძინა წადი დაწერეს. წარწერების წაშლა მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომლებმა სცადეს. რა დროსაც ადგილზე სამართალდამცავები მივიდნენ პოლიციას, გამგეობის თანამშრომლები ოპოზიციური პარტიის წევრები ეგონათ და მათ დაკავებას წვრილმანი ხულიგნობისთვის უპირებდნენ. არა თუ არაფერს არ აკეთებს, პოლიციის პირიქით ქვეყანა გააჩერა და ადამიანები მოაწყვეს. და ამ პროტესტს ადამიანები გამოხატავს სხვადასხვა ფორმით. აქ შორის წარწერები. ვანში ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციული კომისია სამი დღე იმუშავებს.